საპროტესტო აქცია ხარაგაულის მუნიციპალიტეტში თბილისის სენაკილესელიძის ავტომაგისტრალის ერთ-ერთ მონაკვეთზე დასაქმებული მუშები ხელფასის გაზრდის მოთხოვნით გაიფიცნენ. Როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ, მათ რთული სამუშაოს შესრულება მიზერული ანაზღაურების სანაცვლოდ უწევთ. აქციის მონაწილეების მოთხოვნები ეკა ფხაკაძემ მოისმინა და ის პირდაპირ ეთერში გვერდდება გისმენთ ეკა. Salome, Dilidan, autobanze dasakmebuli 200-mde ადამიანი მუშაობაზე ვარს აცხადებს და საპროტესტო აქციას მართავს. Თქვენ ხედავთ ხა ამ აქციას ჩემს უკან. Ისინი მოითხოვენ ხელფასის 30%-ით გაზრდას, როგორც ამბობენ, მათი ყოველდღიური ხელფასი 28 ლარია, საშუალოდ ასევე კვებასა და ტრანსპორტის ხარჯებს ისინი თავად იხდიან და ამიტომ ლარის გაუფასურების პირობებში მათ არ ყოფნით ეს ხელფასი იმისთვის რომ ოჯახები არჩინონ. Აქციის მონაწილეები ამბობენ რომ არ შეწყვეტენ აქციას სანამ მათი ერთადერთი მოთხოვნა ხელფასის 30%-ით გაზრდა არ შესრულდება. Თავის მხრივ კომპანიის წარმომადგენლები ამ საკითხის განხილვისთვის ერთკვირას ითხოვენ. Vitxot 30%-ით გაზრდას. იქიდან გამომდინარე რომ დღეს დღეისობით საქართველოში არის ძალიან დიდი გაჭირვება იქნა გამომდინარე რომ ეს ვაფშე ყველაფერი ჩვენი ლარი გაუფასურდა და გაძვირდა ყველაფერი ეს ხელფასი აღარ არის საკმარისი. ვერ გავიგეთ მაგათი აზრი ჩვენ და ვერ მივახციეთ. ხოლმე 10 კაცი ჩავა. Რაღაცებს ითხოვენ 10 კაცი 20 კაცი იქ ჩავიდა ეგრე არ გამოვა და აქ არის ყველა საზრი ერთი და ყველა ადამიანს მოიმატოს 30%-ის ხელფასი. და რასაპირეთ მანამდე არაპირეთ. მანამდე არ ვიმუშავებთ. მაშინდელი რაც იყო ის 28 ლარი იყო თუ 30 ლარი იყო, ასე თუ ისე კმარობდა ხალხს ეხლა. Ერთი დღის ხელფასით 1.5 ლიტრიანზეც ვერ გაყიდულოს მოსახლე და. Ამიტომ გვინდა 30%-ით მოიმატოს ხელფასი და მარშრუტკების დანიშნონ მუშახელი მივიდეს თავის ადგილას. ეს დაპირება დარჩა და ჩვეულებრივად ჩაფარცხეს ყველაფერი და დღეს ეხლა გვინდა რომ ჩვენი მასა და ძალაც ვანახოთ რა შეგვიძლია ჩვენ. და რამდენი ადამიანი არის დაახლოებით 200 კაცამდე შეკრებილები გვაქვს. და ხოლმე 400-ზე ანუ რაც არის გავჩერდებით რა და ჩვენი მოთხოვნები უნდა დაკმაყოფილდეს. ერთმანეთში გვერდში დგომით შეიძლება სულ ყველამ დავანებოთ თავი ამ სამუშაოს. რადგან არ აკმაყოფილებენ ჩვენ მოთხოვნებს. გაფიცვის შესახებ ჩვენთვის ცნობილი გახდა გუშინ საღამოსთან, დღეს დილას გუშინ საღამოდანვე კომპანიის წარმომადგენლები ჩაერთვნენ ამ მოლაპარაკებებში. კომპანიის ფრიდან არის ესეთი შეთავაზება, რომ მათ კომპანიას მისცენ ერთი კვირის ვადა და ამ ერთი კვირის ვადაში კომპანია მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ავტობანზე დასაქმებული ადამიანები აქციის საპროტესტო აქციას მართავენ და ხელფასის მომატებას ითხოვენ. Თუმცა დღემდე კომპანია დათმობებზე არასოდეს წასულა.